Nina Sublati. Ძალიან ძნელია ნინა არ მოგეწონა, ხო? შევაფასოთ მისი სიმღერა ბატონ ზაზა. აა ნინა. შენ საოცარი ემოციური კავშირი დაამყარე სიმღერასთან, იყო ძალიან ძლიერი კავშირი და სიმღერაში მოთხრობილი გადმოცემული ამბავი ისტორია საოცრად გაითავისე და ასევე დრამატულად გადმოგვეცი, მოგვიყევი. ძალიან დამაჯერებელი იყო. დიახ, მე მინდა გავიმეორო, შენში ნამდვილად არის ძალიან დიდი პიროვნულობა და ინდივიდუალიზმი და მე ვფიქრობ, რომ ამ საღამოს ეს იყო ერთ-ერთი შესანიშნავი და საინტერესო გამოსვლა, ისეთივე საინტერესო, როგორიც პირადად შენ ხარ, ნინა. ძალიან საინტერესო პიროვნება. მადლობა ასეთ შეფასებისთვის. როდესაც
მე როდესაც სახში დავბრუნდები, ისეთი შტაბეშტილების ქვეშა ვარ, რომ დარწმუნებული ვარ, ტელევიზორში ჩანაწერს ერთი ხუჯერ მაინც გადავახვევ და ნახავ შენს დღევანდელ ნამღერს, აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იყო ერთ-ერთი საუკეთესო ვოკალური პერფორმანსი დღეს მთელს აღმოსავლეთ ევროპაში. და ერთი კადრი იყო ასეთი უკან დიდ ეკრანზე დიდაბჩან და ნინა რომ ღეროდა, მისი სახე თვალები ჰქონდა დახუჭული და თვალდახუჭული ღეროდა, ძალიან საოცრად კარგად ღეროდა და აი რაღაც მომენტში მე ეს თვალები გაახილა და როარ გაახილა. შეუძლებელია რომ ადამიანმა ეს ნახოს რა ჩვენ დავინახე ამ ეკრანზე და არ ახთოვანდეს. ნინა გილოცავ. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის. გავაცილოთ ნინა სუბლატი და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ნინას შესახებ ძალიან ბევრი რამ გაინტერესებთ და ასევე ჩვენს დანარჩენ კონკურსანტებზე. გასაკვირველია. ამიტომ შეგიძლიათ აკრიფოთ ვარსკვლავი.